ის სადაა? პროცესთან დაკავშირებით. მოგესალმებით ბათუმელების პირდაპირ ეთერში. ჩვენ ახლა ვართ ბათუმის საქალაქო სასამართლოში, სადაც რამდენიმე წუთში დაიწყება მზია ამაღლობელი საქმის განხილვა. ეს არის არსებითი განხილვის პირველი სხდომა და ამ სხდომას ჩაატარებს მოსამართლე ნინო სახელაშვილის მოსამართლე, რომელიც არის დასანქცირებული. ვასილი ივანოვიჩ ჩიქოვანს ხედავ მე ამ პროექტს და რომას გავესაუბრო პირველ რიგში. მოგესალმებით ბატონო ვასილ. რას ნიშნავს თქვენთვის ის ამბავი, რომ დასანქცირებული მოსამართლე ნინო სახელაშვილი განხილავს მზია ამაღლობელი საქმეს არსებითად და საუბრობთ ის მიიღებს განაჩენს ამ საქმეზე? ის რომ მზია ამაღლობელი საქმეს განეხილავენ როგორც ატიმრის საქმეს, ეს უკვე მიანიშნებს და პირდაპირ ამბობს თავად ადგილს მზია ამაღლობელი დღეს არის პოლიტპატიმარი. არც ერთი სამართლებრივი, არც ერთი სამართლიანი კრიტერიუმი მზია ამაღლობელი დღეს აპრობილეში არ უნდა იყოს. არც ის ბრალი უნდა ქონდეს მას წარდგენილი, რაც აქვს ეგრეთ წოდებული თავდასხმა პოლიციაზე. ეს არის იმის მანიშნებელი, რომ ძალის მფრობელი ცდილობს ძალა გამოიყენოს კონკრეტულად მედიის წარმომადგენლის წინააღმდეგ და ეს მიმართული არის კონკრეტულად მედიის მისამართით, რომ მოხდეს როგორც საზოგადოების, ასევე მედიის წარმომადგენლების დაშინება. სამწუხაროდ არ მაქვს კარგი მოლოდინი სასამართლოს მიმართ, არ მაქვს ის მოლოდინი, რომ მზია ამაღლობელს დღეს გაათავისუფლებენ, ან რაიმე სამართლებრივად სამართლიანი სასამართლოს უფლებით ისარგებლებს დღეს მზია ამაღლობელს. სამწუხაროდ აქამდე მისი სამართლიანი სასამართლოს პრინციპი მასთან დაკავშირებით დარღვეული არის სამართლიანობის და ყველა სამართლებრივი პრინციპი არის ამ ადამიანთან მიმართებით დარღვეული. შესაბამისად, ყველამ უნდა აუცილებლად მივაქციოთ ამას ყურადღება, ხმა ავიმაღლოთ და მოვითხოვოთ როგორც სამართლიანობა, ასევე სამართლებრივი სასამართლო. რა არის ყველაზე მკაფიო მაგალითი თქვენთვის გააჩვენებს ყველაზე კონკრეტულად იმას, რომ მზია ამაღლობელი არის პოლიტიკური პატიმარი, რომ ის უკანონო პატიმრობაშია? ის ბრალი, რომელიც მას აქვს შერაცხული, რომ იგი თავს დაესხა პოლიციის თანამშრომლებს, ის მოქმედება, რომელიც მან განახორციელა სამართლის სპეციალისტების შეფასებით არ შეიძლება კვალიფიცირდეს როგორც თავდასხმა. ის უკაცრესი აღკვეთი ღონისძიება, რომელიც მოითხოვა პროკურატურამ და რომელიც დააკმაყოფილა სასამართლომ. ამ ფაქტორების ერთიანობა სხვა არაფერს სრულებს გარდა იმ სათქმელისა, რომ იგი ნამდვილად არის პოლიტიკური დევნის ობიექტი. და არავითარ შემთხვევაში ვერ ვიტყვი, რომ ეს არის სამართლებრივი პროცედურა, რომელიც არის მისი წინააღმდეგ გამოყენებული. ამ თქვენ ფიქრობთ, რომ ის ისჯება იმის გამო, რომ არის ჟურნალისტი? ის ისჯება იმის გამო, რომ ვიღაცას ეშინია ძლიერის პოზიცია არ დაკარგოს. ვიღაცას ეშინია და კონკრეტულად ვიცით ვის ეშინია ამ შემთხვევაში. რას ეტყოდით მაყურებელს, რა ძალაა ეხლა მოქალაქეების ხელში? როგორ შეუძლიათ მოქალაქეებს გადაარჩინონ არა მარტო მზია სიმბოლოა ასევე ამ დღევანდელი პროცესის ერთგვარად. როგორ შეუძლიათ მოქალაქეებს გადაარჩინონ ეს პროცესი ისე მოქალაქეების და დემოკრატიის სასარგებლოდ ამ ქვეყანაში? თქვენ როგორ ხედავთ? მოქალაქეების ხელში არის ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი. ჩვენ სახელმწიფოში არის მოქალაქეების ხელში. აუცილებელი არის ჩვენ პასუხისმგებლობა ავიღოთ ჩვენს თავზე და სათქმელი ხმამაღლა დავაფიქსიროთ. ყველაფერი არის მოქალაქეების ხელში აბსოლუტურად. ისევე როგორც სასამართლოს უკეთესი მომავალი, ასევე ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავალიც არის ჩვენს ხელში. არ უნდა მოგვერიდოს არც პროტესტის და არ უნდა მოგვერიდოს არც მოთხოვნის. მოითხოვეთ და მოგეცემაო. ჩვენ აუცილებლად ხმამაღლა უნდა მოითხოვოთ, რომ შევდგეთ როგორც სამართლებრივი სახელმწიფო, მივიღოთ კარგი სასამართლო, მივიღოთ კარგი საკანონმდებლო ხელისუფლება და აღმასრულებელი ხელისუფლებაც იყოს ჩვენი დამკვეთი შემსრულებელი და ჩვენ არ ვიყოთ მანიპულაციების მსხვერპლი თუ რა უნდა ძალის პრობლემას. მან უნდა მოგვისმინოს ჩვენ მის აღმატებულება საქართველოს მოქალაქეს. ეს ჩვენ შეგვიძლია ძალა ერთობაშია. მადლობა, ეს ვასილი ივანოვიჩ ჩიქოვანი, ჟურნალისტი, რომელსაც თქვენ უსმენთ ბათუმელების პირდაპირ ეთერში. ეხლა მოქალაქეები იკრიბებიან, მათ შორის ტრანსპარენტებით ხელში თავისუფლება მზია ამაღლობელს. თავისუფლება მზიას! თავისუფლება მზიას! შეძახილებით. თავისუფლება მზიას! რამდენიმე წუთში დაიწყოს მზია ამაღლობელის საქმის განხილვა, არსებითი განხილვა. მოდი გავესაუბროთ ნინო ზურიაშვილს, სტუდია მონიტორი. ნინო, ბოდიში.
ნინო მინდა რომ გაგესაუბრებ გამარჯობა. რას აჩვენებს თქვენთვის ის ამბავი, რომ დასაკმაყოფილებელი მოსამართლე იწყებს ზიამაღლებელი საქმის არსებით განხილვას? მოსამართლეებს მე მაგათ აღარ ვეძახი, ეგენი ყველა უკვე რაღაც სისტემის მსახურებად გადაიქცნენ. ჩვენ განსაკუთრებით ამას ვამბობ წინა სასამართლოდან გამომდინარე, როცა აბსოლუტურად უსაფუძვლოდ არ გაათავისუფლეს მზია წინასწარი პატიმრობიდან. რა ვიცი, ჩემთვის ესეთი 25 წელი ჟურნალისტიკაში ესეთი საშინელი სიტუაცია არასოდეს არ ყოფილა, როცა ერთად შეკრულია, როცა მოსამართლე, პროკურორი, პარლამენტარი, ივანიშვილი, აღმასრულებელი ხელისუფლება, ყველა ერთად ერთ მუშტად დაიქცა და რაღაცნაირად ყველა გზას ქოლავენ, რომ თავისუფალმა მედიამ საერთოდ არ იარსებოს. ეს არის მედიაზე შეტევა, მედიაზე ანგარიშწორება, იმ კრიტიკულ მასალებზე ანგარიშწორება, რაც ჩვენი ცხოვრება გვიკეთებია. და ეს არის მოასუფთავონ ველი და მშვიდად იცხოვრონ კრიტიკის გარეშე, საპირისპირო მათ რო არ მოსწონთ იმ აზრის გარეშე, შეინარჩუნონ კორუფცია, სქემებში მონაწილეობა და ამაში მათ ეხმარება როგორც პროკურატურა, ისე სასამართლო, ისე ყველა სტრუქტურა, რაც კი რამ არსებობს. აი ეს არის ჩემი. რა შეგიძლიათ უთხრათ ამ დროს მაყურებელს, რა ძალა აქვს მაყურებელს მინდა უთხრა, რომ აი ხლა რაც ხდება, უნდა იცოდეს ხალხმა, რომ მთელი წლების მანძილზე რატომღაც სასამართლოს დამოუკიდებლობა ერთ-ერთი ძალიან პატარა დაბალი რეიტინგი ქონდა ხალხის გამოკითხვაში. არა, ხალხი დიდ მნიშვნელობას არ ანიჭებდა სასამართლოს დამოუკიდებლობას. არა, რეიტინგი არ ქონდა. დიახ, და რეიტინგიც არ ქონდა, მაგრამ მნიშვნელობასაც არ ანიჭებდა და ეს ეხა უკვე ხალხმა მასობრივად იხილა და თავის თავზე იწმნია, რას ნიშნავს რომ დამოუკიდებელი არ არის სასამართლო და მინდა რომ მასობრივად ყველა მიცოდეს, რომ სასამართლო ყველას თავს შეიძლება იყოს და სასამართლოს დამოუკიდებლობისთვის ყველამ უნდა ვიბრძოლოთ და ყველამ უნდა გავაპროტესტოთ. რომ ეს ყველა შეიძლება შეეხოს. ყველა შეიძლება შეეხოს. ისევე როგორც ახალი კანონების მთელი პაკეტი, არა, ეგ არ არის NGO-ებისთვის, ეს NGO-ები სადმე კუნძულზე არ ცხოვრობენ. ჩვენ ვემსახურებით ხალხს, არასამთავრობოებიც, თავისუფალი მედიაც და ხალხმა მინდა იცოდეს, რომ მათ კარზეც მიაკაკუნებს ეს ამ კრძალავი. აი როგორ შეიძლება მიაკაკუნოს? რა შეიძლება მოხდეს? ძალიან ბევრი ადამიანია, ვისაც გაუჭირდება ხოლმე და მედიასთან მოდის საშველად პრობლემების გასახმაურებლად, მათი პრობლემები საუდამოდ დაიმარხება და აღარ გახმაურდება, იმიტომ რომ სამთავრობო ტელევიზიები იმიტომ კი არ მუშაობენ, რომ ხალხის პრობლემები გაახმაუროს. არამედ იმიტომ მუშაობენ, რომ მთავრობის კარგი საქმეები აქო და ადიდო მთავრობა და ამიტომ ეს კანონპროექტი იმიტომ არის, რომ ხალხი ჭურში აღმოჩნდეს და რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ყველამ უნდა თავის თავზე მიიღოს რომ ეს პაკეტი, ეს კანონების ეს მთელი პაკეტი არ არის რაღაცა პატარა სეგმენტისთვის, ეს არის საქართველოს წინააღმდეგ. და მე რა შეგვიძლია, მე როგორ შეიძლება შევცვალო მოქალაქეების საკუთრებით საუბრობენ ამაზე. მოქალაქეებმა უნდა გააპროტესტონ ამ კანონპროექტის მიღებაც და ყველა ის საწუხარიც, რაც მათ ანუ ჩვენ საზოგადოებაში არ არის სწორი, რომ მარტო ხმის მიცემაზე იყოს მოქალაქე ორიენტირებული. არამედ რაც არ მოსწონს, უნდა შეისწავლოს, დარწმუნდეს და გააპროტესტოს, თუ კი თulis რომ გასაპროტესტებელია. ეხლა თუ არ თulis და მოსწონს, რა თქმა უნდა, ეს მე ამ ადამიანებზე არ საუბარი. მადლობა, ეს ნუზურიაშვილი იყო ჟურნალისტი, სტუდია მონიტორი, თქვენ მას უსმენთ ჩვენს პირდაპირ ეთერში. თქვენ ახლა ხედავთ ტრანსპარენტებით ხელში მოქალაქეებს ბათუმის საქალაქო სასამართლოს ფოიეში, ისე ეშინია რეჟიმს, თავისუფლება მზიას, თავისუფლებას ინგლისის პატიმრებს, როგორ დავამარცხოთ დიქტატორი, წიგნი რომელსაც გამოჩნდა მზიამაღლებელი თავის სასამართლოს ხდომაზე, როცა მას აკვეთი ღონისძიების სახით ყველაზე მკაცრი ბრძომა პატიმრობა შეუფარდეს მზიამაღლებელს გაყალბებული ოქმის საფუძველზე. Deve ter
მოდი თამთა მიქელაძის გავესაუბროთ ასევე თამთა ბოდიში გაწყვეტინებ თამთა რას ნიშნავს თქვენთვის ის ამბავი სოციალური სამართლების ცენტრის სახელმწიფოს ვესაუბრებით თქვენ იგულებით მზიამაღლებელის кейს რა არის მთავარი ფაქტორი რაც აჩვენებს რომ მზიამაღლებელი არის დღეს უკანონო პატიმრობაში და რას ნიშნავს ის ამბავი რომ არსებით განხილვას ამ სიტყვაზე იწყებს დასანქცირებული მოსამართლე მოსახელეშვილი სამწუხაროდ საქართველოში სასამართლო სისტემა არის სრულიად დაქვემდებარებული პარტიულ ინტერესებს და სახელმწიფოს დამოუკიდებელი სასამართლო და სწორედ აი ამ გამოწვევის წინაშე ვიყავართ ეს სასამართლოები თავისუფლება მზიას! თავისუფლება მოის პატიმრებს! ერთგლიანი ჯარჯიან! ქვეყანაში მასდევს და ეს ყველაზე მძიმე მზიამაღლებელი საქმეში ჩანს მიუხედავად იმისა რომ ერთი შეხედვითაც ძალიან აშკარაა რომ პოლიციელზე თავდასხმის კვალიფიკაცია შეუძლებელი ამ საქმეზე მოხდეს თავად ჩვენი სასამართლო საქართველოს უზენაეს სასამართლოს დადგენილი საკუთარი მყარი ერთგვაროვანი სასამართლო პრაქტიკის ფონზე ჩვენ ხედავთ რომ პროცესი გრძელდება და სასამართლომ ძალიან არასწორი გადაწყვეტილება მიიღო როდესაც დაცვის მხარის მნიშვნელოვანი პრინციპები არც კი დაუშვა. ანუ სილის გაწნა არ შეიძლება იყოს აღქმული როგორც თავდასხმა. ხო, ამას ამბობს ჩვენი სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებებიც კი. სილის გაწნა, რომელსაც არ აქვს ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება, როგორიც არის ინტენსიობა, მაღალი ინტენსიობა აგრესიისა და ძალადობის და რომელსაც არ ქონია მიზანი, რომ პოლიციელი საქმიანობისთვის ხელი შეეშალა, ხოლო და ეს სპონტანური რეაქცია იყო უკანონო ქმედებების იმ ჯაჭვზე, რომელიც პოლიციამ განახორციელა მზიას მიმართ, აი ეს გარემოებები არსებითა და სრულად გამორიცხავს პოლიციელზე თავდასხმის კვალიფიკაციას. მეორე საკითხი ეს არის თუ არა ცემა ან ძალადობა და ჩვენ ამ საქმეში ძალიან აშკარად ხედავთ, რომ რეჟიმის გამო რომ მიყენებული ზიანი იყო ძალიან მცირე, სილის გაწნა პოლიციის პროცესის არ შეიძლება მოეტანა ფიზიკური ტკივილი, ხოდის გამოც ეს ქმედება შეიძლება ძალადობად შეფასდეს, ეს ღირსილად იყო სიმბოლური რეაქცია ხალი ჟურნალისტის მისი ღირსების შელახვაზე, ჩვენ ვერ ვხედავთ ვერც 126-ე მუხლის საფუძვლებში. ანუ ძალადობას ხო რომელიც სუბუქი კატეგორიის ძალადობას რომელიც აი ამ ნიშნების გამო ჩვენ ვერ ვხედავთ შესაბამისად ჩვენ ვამბობთ რომ პასუხისმგებლობა მზიას მიმართ არ უნდა დადგას და ამ ძალადობა იმის შესახებ რომ ასევე შედეგი დადგა და ამიტომ არ უნდა დაიკისროს მზიას აქ ჩვენ ასევე ვიჯეროთ მედიაზე მსუსხავ ეფექტზე როგორ შეიძლება ამგვარმა გადაწყვეტილებებმა მედია თავისუფლებაზე გავლენა მოახდინოს და ყველა ამ არგუმენტს მეცნიერული სამართლებრივი შეფასებებით წარუდგენთ სასამართლოს. და იმედი გვაქვს რომ დღეს მოგვეცემა სასამართლოზე ჩვენ მოსაზრებების დაგეგმვის შესაძლებლობა. მადლობა ეს თამთა მიქელაძე იყო სოციალური სამართლების ცენტრის ხელმძღვანელი. ჩვენ მას უსმენდით ჩვენს პირდაპირ ეთერში. ეს ბათუმის საქალაქო სასამართლოს ქოია შესაძლებელი და შეკრებილი მოქალაქეები ეხლა ელგებიან როდის მიიცემათ მას და მათ იმის საშუალება რომ დაესწრონ მზიამაღლებელის არსებითის პროცესის დაწყებას, არსებით საქმის განხილვას. ეს პირველი შტობა გაიმართება ამ საქმეზე და მოსამართლე მოსახელეშვილი იწყებს ამ საქმის განხილვას. მოსამართლეობაც ახლო ღონისძიების სახით პატიმრობა უკვე შეუფარდა მზიამაღლებელს აყობებული უკნის საფუძველზე. თავისუფლება მზიას! არის ასევე სანქცირებული უკვე დაიწყო შესვლა ბათუმის საქალაქო სასამართლოში მეორე დარბაზში, ყველაზე დიდ დარბაზში, სოციალურად დაიწყო მზიამაღლებელი საქმის განხილვა.
აგელა ალბათ ეს მე მინდა კატიანი. გელა სულ ერთი წუთი თქვენი მოსაზრება როგორ გითხართ რას აჩვენებს თქვენთვის ის ამბავი რომ დასანქცირებული მოსამართლე იწყებს ახლა მზიან მაღლობელის არსებითი საქმის განხილვას ამ მოსამართლემ ვიდრე უადად გაამწესებდნენ მზია გაუშვა პატრონობაში უკანონოდ რის შემდეგაც ის დაასაჩუქრეს რაც მოსალოდნელიც იყო და გაამწესეს უადად დღეს და მომდენო დღეებში ვინაიდან არსებითი განხილვა მას დაევალა სავარაუდოდ მზიას ბოლომდე მიურჩის იმ სასჯელს, რასაც რეჟიმი მას ავალებს. სხვას არაფერს მე არც ერთი ამ მოსამართლიდან არნაირი პროცედურის მოლოდინი არ მაქვს, ისინი არიან ივანიშვილის მსახურები და თუ ივანიშვილი არ გადაწყვეტს, რომ ის მთავარი მძევალი ამ მძევლებს შორის გაათავისუფლოს პატიმრობიდან, მოსამართლე ამგვარ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს. მოსამართლეს უწოდებ უკვე ფიქტიურად, სინამდვილეში ისინი მოსამართლეები აღარ არიან. რა ეტაპია ახლა ეს ბრძოლის თავისუფალი და კრიტიკული მედიის, ონლაინ მედიის წინააღმდეგ ივანიშვილის რეჟიმისგან? კანონებიც არ უნდა მიიღოს ეგრეთ წოდებული კანონები ივანიშვილის პარლამენტმა და მისმა უმრავლესობამ ჩვენ არ ვაპირებთ რომ ან მზია მივატოვოთ ან სინდისის სხვა პარტნიორების საპრობილეებში იბრძოლებთ ბოლომდე მათი თავისუფლებისთვის ამ ქვეყნის დემოკრატიისა და ევროპული მოდელისთვის ვიდრე ცოცხლები ვართ და ვიდრე შეგვიძლია რომ ხელი და თავი გავაკეთოთ მაგრამ ისინიც კაფიოა ეს სრული რომ მათ კრიტიკული მედიის პირან განადგურება სწრაფად დავწურონ ამის მცდელობა მათ უკვე ჰქონდათ მისული კანონის მიღებით, რაც ვერ მოახერხებს. ამასობაში ჩვენ საკმარისებად გვაქვს გაუმუშავებული მედეგობა ამ წინააღმდეგობა გავწიოთ და ვეცდებით რომ ეს ბოლომდე გავაკეთოთ. სინდისის არც ერთ პარტნიორს ციხეში არ მივატოვოთ. მადლობა, ეს გელა მთილიშვილი იყო ჟურნალისტი. იბრძოლეთ სანამ გვიანი არ არის. მზია მაღლობელის კიდევ ერთი გზავნილი ციხიდან გამოგზავნილ დღეებში სწორედ ეს იყო. იბრძოლეთ უკვე გვიანი არ არის. ხოდი მალხაზ რეხვიაშვილს მოусმინეთ ჟურნალისტს. მოგესალმებით, ბოდიში რომ გაწყობდეთ მალხაზ გამარჯობა კიდევ ერთხელ. რომ გითხრა, თქვენთვის რას აჩვენებს, რა სიმბოლოა თქვენთვის მზია მაღლობელის საქმე? მზიას საქმე არის იმის მაჩვენებელი, რომ ხელისუფლება ცდილობს პროპაგანდისტის სამაგალითოდ დასაჯოს დამოუკიდებელი ჟურნალისტი, რომელსაც აი ახლა ქუჩაში რო გაიარო და მოიკითხო რას აკეთებდა ამდენი წლიანი ათეულობით წლებს იკვლეს მისი კარიერა, რას აკეთებდა ის როდის იდგა ის სიმართლის სამსახურში ჯერ კიდევ როდიდან გაიგებ რომ სინამდვილეში სამაგალითო დასჯა თავისუფალი სიკვდილის რასაც ახლა ჩვენ ვუყურებთ, იმიტომ რომ ვიღაცა პოლიციელზე თავდასხმისთვის ეს სახელმწიფო ჯიბდეს ადამიანებს მართლა თავდასხმის მიხედვით ჩვენ ნახავთ 17 მაისს დასჯილ ადამიანებს მათ შორის სასულიერო პირებს, რომლებიც პოლიციელებს მუშტს ურტყამდნენ და ასე შემდეგ. მაგრამ ასე რუსთაველზე ვნახეთ ხო როგორ ძალადობდნენ ადამიანებს, როგორ შექმნილი ფეხები და ასეთი პოლიციელი არ დაუსჯიათ. დიახ, თუნდაც მზიას კოლეგები, რომლებსაც პოლიცია და ვიღაცა რუსები ეძახიან გასწვას ნეფორმალები უსწორდებოდნენ ფიზიკურად ჩავებში ჩაცმულები მიღმიანები და არავინ ამას დასჯილი არ გვინახავს და ხედავთ რომ სამაგალითოდ სჯიან ხალ ჟურნალისტს, რომელიც არის ერთ-ერთი სიმბოლო ამ ქვეყანაში პატიოსანი ჟურნალისტიკის კეთების, რომელსაც კომერციული თუ პოლიტიკური ინტერესი არასდროს თავის საქმიანობაში არ გაუტარებია და ესეთი ადამიანები ყოველთვის უფრო საშიში არიან რეჟიმისთვის და აი ხა რეჟიმი ცდილობს რომ სწორედ ასეთი ადამიანები გააჩნოს. მზია არის უბრალოდ სახე ყველა ასეთი ჟურნალისტის, შენი მათ შორის, შენი თანამშრომლების, შენი კოლეგების, ჩემი სხვა მეგობრების, რომლებიც ამ მედიაში არიან ახლა დასაქმებულები და ამიტომ ჩვენი უნდა დავაფიქსიროთ რა. რა გადაარჩენს ახლა, ვინ გადაარჩენს ამ პროცესს ისევ მოქალაქეების სასარგებლოდ? ისევ ჩვენი თავი რომ ჩვენადვე გვეყუქნეს ეს რომ მოგწონს, ეს იმას ნიშნავს რომ ამ ჩვენს თავისუფლებას ჩვენ თვითონ უნდა გავუფრთხილდეთ, ჩვენ თვითონ უნდა დავიცვათ, არ უნდა დაველოდოთ რაღაცებს და არავინ ჩვენს გასაკეთებელს საბოლოო ჯამში არ გააკეთებს. ჩვენი უნდა მივხედოთ ამ ქვეყანას და ჩვენ უნდა დავიცვათ ამ ქვეყანაში თავისუფლება, იმიტომ რომ არც ისე შორსა დრო, როდესაც თუ ეს ყველაფერი ასე გაგრძელდა, როგორც რეჟიმს აქვს დაგეგმილი, აღმოვაჩენთ, რომ გამოგვიტოვებია მომენტი, როცა ამ ქვეყანაში თავისუფლების გადარჩენა შეიძლება. ამიტომ ყოველ დღე რუსთაველზე, ყოველ დღე ბათუმში, ქუჩაში, ქუთაისში, ქუჩაში და ასე შემდეგ ჩვენით უნდა დავუცვათ ის, რაც გვაქვს თავისუფლება. მადლობა, ეს მალხაზ რეხვიაშვილი იყო, ჟურნალისტი, მადლობა.
როგორც ხედავთ, უკვე დაიწყო მოქალაქეების შესვლა ბათუმის საქალაქო სასამართლოში. ასეთ რამდენიმე წუთში დაიწყება მზიამაყობელი საქმის არსებითი განხილვა. თავისუფლება მზიას! თავისუფლება მზიას! თავისუფლება რეჟიმის ყველს! თავისუფლება რეჟიმის ყველს! ეს ვარი შავშავ. ალო. რომელია ჟურნალისტი კიდე მოდი ამატარ ერთ-ერთი წუთი ჯო ლაივ რეჟიმში ვერ მოვახერხებთ რომ გაჩვენოთ სიტყვის მიმდინარეობა, თუმცა ალბათ მოგიყვებით ამ სიტყვაზე მიღებული გადაწყვეტილებების შესახებ თქვენ შეგიძლიათ დარჩეთ ჩვენს გვერდზე, ნახოთ განახლებული ახალი ამბები ბათუმელების და ნეტგაზეთის გვერდებზე და მიიღოთ ინფორმაცია იმის შესახებ თუ რაზე იმსჯელებენ დღეს ბათუმის საქალაქო სასამართლოს სხდომაზე. დღეს იწყება არსებითი განხილვის სხდომა. ამ სხდომაზე ეკრებათ მხარებს შესავალი სიტყვები როგორც დაცვის მხარეს, ასევე ბრალდების მხარეს, ასევე მოსამართლე განიხილოს მხარების შუამდგომლობები და დღესვე შეიძლება ასევე პროკურორმა წარმოადგინოს მოწმეები, რომელიც უნდა დაიკითხონ სასამართლოში, მათ შორის შეიძლება იყოს ირაკლი გებუაძეს, ბათუმის პოლიციის უფროსი, რომელიც არის დაზარალებულად ცნობილი პირი, როგორც მოგეხსენებათ, სილის გაწვნის გამო. მან თქვა, რომ განიცადა ტკივილი, თუმცა ექსპერტიზამ ასევე დაადასტურა, რომ მას არ მიუღია ჯანმრთელობის დაზიანება და ჩვენს შემთხვევაში არაერთი შემთხვევა. უზენაეს სასამართლოს გვერდზე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ არაერთი საქმე და ჩვენც გვაქვს მოთხრობილი თქვენთვის მკითხველისთვის ეს ისტორიები უცბად შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს ვებგვერდზე არაერთი უზენაეს სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების შესახებ სტატია, სადაც ნახავთ, რომ მაშინ როცა ჯანმრთელობის დაზიანებაც კი მიიღო პოლიციელმა, მაგალითად დანი დაჭერეს პოლიციელი ჩაქვში ავტოსაგზაო შემთხვევის შემდეგ, როცა იქ მივიდა პოლიციელი და დაიწყო ოქმის შედგენა ავტოსაგზაო შემთხვევაზე. პოლიციელი დაჭერეს დანით. ამ შემთხვევაში პოლიციაზე თავდასხმის ბრალდებით დაიწყო გამოძიება. თუმცა სასამართლო თქვა, რომ ეს არ იყო პოლიციაზე თავდასხმა, რადგანაც არ ჩანს, რომ მოქალაქეს ჰქონდა განზრახვა, რომ პოლიციელისთვის მიეყენებინა ჯანმრთელობის მძიმე დაზიანება. ამ შემთხვევაში ასე სასამართლო პროკურორს ამახვილებს ხარისხის თუ რა ხარისხის დაზიანება მიიღო პოლიციელმა, ასე როცა პოლიციას მინის ბოთლი ჩაარტყეს შუბლში და ამის გამოც მიიღო მოქალაქემ ჯანმრთელობის დაზიანება. ანუ როცა პოლიციელს ციხლი ამოარტყეს საზარდულის არეში, მოგიყვებით ახლა იმ შემთხვევებს, რაზეც უმსჯელია სასამართლოს საქართველოში, მათ შორის უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებები არსებობს და ამ ყველა შემთხვევაში რაც შეიძლება ჩამოყალიბდეს. სასამართლომ თქვა, რომ პოლიციაზე თავდასხმის გავსი ფორმით, როცა პოლიციას მინის ბოთლი ჩაარტყეს თავში და მას ჩაქცევები ჰქონდა, ან საზარდულის არეში ამოარტყეს ფეხი, ან დანით დაჭრეს. ამ შემთხვევებთან შედარებით ამეთანხმებით, რომ რამოსანია და სილის გაწნა, ხო, მაგრამ ამ შემთხვევებშიც კი გაცილებით უფრო მძიმედ რაც ჩანს. ამ შემთხვევებშიც კი სასამართლოს არ უთქვამს და თანაც საქართველოში არსებულ სასამართლოს, რომლის დამოუკიდებლობაზე ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს, არ უთქვამს, რომ ეს არის პოლიციელზე თავდასხმა და ასევე უზენაეს სასამართლოს განმარტება არსებობს იმ კუთხით, რომ არ შეიძლება ცემად შეფასდეს ერთი ხელის გარტყმა, მან ტკივილიც რომ გამოიწვიოს. მე ვცით და პირდაპირ უზენაეს სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაში უზენაეს სასამართლოს შეფასებას.
უმთავრესი გარემოება კი მზიამაღლობელი საქმეში, რაც ადასტურებს იმას, რომ მზიამაღლობელი ამ დრომდე რჩება უკანონო პატიმრობაში არის გაყალბებული ოქმი. თქვენ იცით რომ მზიამაღლობელი თავდაპირველად დააკავა სწორედ გრიგოლ ბესელია, მაჭარის პოლიციის დეპარტამენტის უფროსმა, თუმცა ოქმში ეს არ არის ასახული, ოქმში წერია რომ ის დააკავა თითქოს სხვა პოლიციელმა გოჩავანაძემ, ასევე ის დააკავეს თავდაპირველად სტიკერის შედარება საქმეთა სამინისტროს ღობეზე გააკვრის გამო. ეს ისმის კიდევაც ვიდეო ჩანაწერში, რომელიც გადაიღო ბათუმელებმა და ისმის ბათუმის პოლიციის უფროსის ირაკლი დგებუაძის ხმა, რომელიც თქვა რომ 140 მეათე მუხლის ამბულანსზე დავაკავეთ მზიამაღლობელი, თუმცა ეს მუხლის არ დაარიწყვალისენის პირის დაკავებას, არავის დაკავების უფლება არ აქვს პოლიციას ამ მუხლის მიხედვით. და ამის შემდეგ ოქში იწერება სულ სხვა რამ, რომ თვითონ მზიამაღლობელი დააკავეს არა 140 მეათე მუხლით, არამედ 173 მუხლით პოლიციის შეურაცხყოფის და წინააღმდეგობის გაწევის გამო. თუმცა ვიდეო კადრებს ძალიან მკაფიოდ ჩანს, რომ მზიამაღლობელი არათუ არ შეურაცხყოფს პოლიციელებს, არამედ უსიტყვოდ მიხვება გრიგოლ ბესელიას საჭირის პოლიციის დეპარტამენტის უფროსს. როგორც ჩანს, მოქალაქეების ნაწილი რჩება ისევ გარე. გოჩა არ გიშვებენ, ხო, სტომის დარბაზში? წინასწრომაზე მოახერხეთ შესვლა? წინასწრომაზე მოახერხეთ შესვლა? ერთ სტომაზე ვიყავი, მის წინასწრომაზე ვერ შევედით იქნა. ადგილები არ. ახლა გითხრას რომ არ არის ადგილი და ვერ შეგიშვებ. მეორე დარბაზში ატარებენ და ადგილები უნდა იყოს. ის არის რაშია. როგორც ხედავთ, მოქალაქეების ნაწილს ისევ არ უშვებენ. მეორე დარბაზში რომ დაისწრო მზიამაღლობელი საქმის არსებით განხილვას. მანდატი პასუხს მაგარად არის დარბაზში. და პატარა დარბაზში ჩატარებას არ თქვენც კიდევაც შესვლა პროცესზე და ვეღარ შეგვედით. ახლობლები შევიდნენ, რა თქმა უნდა, ჟურნალისტები შევიდნენ და ძალისხმევი შეეწინებინა ჟურნალისტებიც ვერ შევიდნენ, აი ვასილი კოვანი ვერ შევიდნენ. შევიდნენ ისეთი საფრთხე არის. ყველას ვერ მისულყავ. მაგრამ აშკარადად შესაძლებელია, რომ ქვეყანაში ჩამოყალიბდა დიქტატურა. ზიამაღლობის დაპატიმრები და გასამართლებლები ამაში დარწმუნებული ვარ 100%, რომ საქართველოში გატარდება და გაფორმდება ჩრდილოეთ პოლიციური და სასამართლო დიქტატურა. პოლიციური და სასამართლო დიქტატურა, სადაც არსებობს სამართლიანობა და სამართალი საუბარი, რა თქმა უნდა, ზედმეტი. და რა თქმა უნდა, ხელისუფლებამ ეს ყველაფერი კარგად უნდა გაიაზროს, კარგად უნდა დაბიჯოს. როცა ქვეყანაში იქნება პოლიციური დიქტატურა და სასამართლო დიქტატურა, იქ დემოკრატიული ღირებულებების ადგილი აღარ არის. მადლობა, ეს ურაბირებაზე იყო. ბოდიში ქალბატონი თამარ, გამარჯობა. თამარ მშვენიერაძე, ხო, სადაც მახსოვს. ვერ შეხვდეთ თქვენ ხო სტუდიაში გითხრას რომ არ არის ადგილი. ვფიქრობიან რომ ადგილი არ არის. ჩამოყვეთ თბილისიდან რომ დასწრებოდით გამოცდას. ჩამოვედი თბილისიდან საზოგადოებრივი მაუწყებლის რამდენიმე თანამშრომელი, საზოგადოებრივი მაუწყებლის ცველებში ვეცვართ და რა ვიცი ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი გგონია რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის სახელით ვიყოთ აქ და გამოვხატოთ სოლიდარობა
ზია ამაღლობელის მიმართ. ჩვენ გვგონია, რომ მედია დღეს ისეთ მდგომარეობაშია, ჩვენი პროფესია გადასარჩენია და გვგონია, რომ საზმაო თავისი რესურსით, თავისი მანდატით, თავისი იდეით უნდა იყოს წინახას, რომ დაიცვას ქართული მედია და დაიცვას მზიასთვის სამართლიანი სასამართლოს. რას გამოხატავს მზია ამაღლობელის საქმე? რას აჩვენებს? რის ხმელია? ჩემთვის მზია ამაღლობელის დანახვა განსაჯდომის სკამზე იმთავითვე ნიშნავდა ქართული მედიის მომავლის დაპატიმრებას, რომელიც აღმოჩნდა, რომ არ ყოფილა შორეული მომავალი და ყოფილა ჩვენი დღევანდელი. ჩემთვის ეს იყო იმთავითვე და დღესაც ეს არის. ჩემთვის მზია ამის სიმბოლოა. ანუ კრიტიკულ მედიას აპატიმრებს და იცილებს დღეს ივანიშვილის კი, ჩვენ დაგვაპატიმრეს და გაგვაუქმეს, შეგვიძლია ესე ვთქვათ. მაგრამ ჩვენ გასაკვირველია ამას არ შევეძლებთ და მხოლოდ ერთობა, სოლიდარობა და შეუპოვარი ბრძოლა არის ჩემი აზრით ჩვენი პასუხი. რას ეტყოდით ახლა მაყურებელს, რომელიც არის ჩვენი მთავარი პარტნიორი, ხო? აი, როგორ შეიძლება ამ პროცესის გადარჩენა ისო მოქალაქეების ჯამში ქვეყნის სასარგებლოდ? დაუდექით მედიას გვერდზე. მაყურებელს ვეტყვი, რომ დაუდექით მედიას გვერდზე, დაუდექით ჟურნალისტებს გვერდზე, გადაარჩინეთ მედია თქვენთვის. როგორ აისახება ეს მათზე? რა შეგიძლიათ თქვათ? როგორ შეეხება ეს მათ? აი მე არაერთხელ მithვამს, რას ვერ გავიგებდი მე რომ არა პატუმელები, ხო? და რომ არა ვთქვათ მზია ამაღლობელი ერთ-ერთურად თქვენ. მე ძალიან ბევრი რამეს ვერ გავიგებდი აჭარაზე, ძალიან ბევრი მნიშვნელოვან რამეს ვერ გავიგებდი აჭარაზე, ძალიან ბევრი ადამიანის გასაჭირს ვერ გავიგებდი, ძალიან ბევრი ადამიანის უსამართლობებზე ვერ გავიგებდი. და დიდი ალბათობით ამას ემსახურება ეს ყველაფერი, რომ ჩვენ ვერ გავიგოთ მაშინ, როცა თქვენ გაგიჭირდებათ. ჩვენ არ ვიყოთ მაშინ, როცა თქვენ გაგიჭირდებათ, რომ სხვებმა ვერ გაიგონ ამის შესახებ და რომ ვერ დაგეხმაროთ. აი ეს. და როცა მათ იქნება პრობლემა, ვეღარ მიეწვდნენ ხმას ვერავის. სასახად ეგ არიან. იკარგება მედია, იკარგება მათი ხმა. მადლობა, ეს იყო თამარ მშვენიერაძე, საზოგადოებრივი მაუწყებელი. მადლობა თამარ. ჟურნალისტების და მოქალაქეების ნაწილი თქვენ ხედავთ, რომ ვერ შევიდნენ დღეს მზია ამაღლობელის საქმის განხილვაზე. სასამართლოს ხდომა როგორც ჩანს უკვე დაიწყო, ჩვენ დავჭირთ ფოიეში. სასამართლოს ხდომას ესწრებიან სხვა ჟურნალისტები და ჩვენ აუცილებლად მოგიყვებით ხდომაზე მიღებული გადაწყვეტილებების შესახებ. ასეთი სიტუაცია ამ დროისთვის ბათუმის საქალაქო სასამართლოში, სადაც იწყება მზია ამაღლობელის არჩევნების საქმის განხილვა. უკვე შევიდნენ მოქალაქეები სასამართლოს ხდომის დარბაზში, მოქალაქეების ნაწილმა ვერ მოახერხა შეცდომად, უთხრეს მანატურებმა, რომ უკვე ადგილი აღარ არის, რომ დაესწრონ ხდომას, თუმცა ხდომა იმართება ყველაზე დიდ დარბაზში, მეორე დარბაზში. თავისუფლება ბათუმელებისგან ერთ გაზეთის ხელმძღვანელს მზია ამაღლობელს ეს ტრანსპარენტით ხედავთ მოქალაქეს, რომელიც ახლა დგას ბათუმის საქალაქო სასამართლოს ფოიეში. გონდოს ხდომაზე მოსამართლემ უნდა იმსჯელოს იმ შუამდგომლობებზე, რომელსაც წარმოადგენენ მხარეები, როგორც დაცვის, ასევე ბრალდების მხარე. ასევე მოსამართლემ მოისმენს შესავალ სიტყვებს ეს პირველი ხდომა არსებითი განხილვის. ასევე შეუძლიათ გონდოს ხდომაზევე წარმოადგინოს პროკურატურამ თავისი მოწმეები, ან რამდენიმე მოწმე, მათ შორის შეიძლება ეს იყოს ირაკლი დგებუაძე, ბათუმის პოლიციის უფროსი, რომელსაც დაზარალებული სტატუსი აქვს ამ საქმეზე. თქვენ იცით, რომ სილის გაწვნის ფაქცია დაწყებული ეს გამოძიება, ეს სასამართლოს საქმე მზია ამაღლობელის წინააღმდეგ.
და მზიან მაღლობელს ედავებიან პოლიციის თავდასხმა 353 პრიმა მუხლის მიხედვით და რეგ გებუაძემ განაცხადა თავის ჩვენებაში რომ მან განიცადა ტკივილი სილის გაწვნის დროს თუმცა ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით რომელიც უკვე დევს ასევე ამ საქმეში ჩანს რომ რეგ გებუაძის არ მიუღია ჯანმრთელობის რაიმე დაზიანება ასევე უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებით და მათი შეფასების მიხედვით ცემათ არ შეიძლება შეფასდეს ერთი დარტყმა ის რომ ძიწვევდეს ტკივილს ასე რომ თუ ტკივილს თუ ხელის გარტყმა არ არის ცემა მაშინ როგორ შეიძლება იყოს თავდასხმა რომელიც გაცილებით უფრო მძიმე კატეგორიის დანაშაულია ამიტომაც დღეს უფლებადამცველების და იურისტების პოზიციები არის ძალიან კაფიო და ერთგვაროვანი რომ არც ერთ შემთხვევაში განსაკუთრებით ამას როცა ადასტურებს უზენაეს სასამართლოს პრაქტიკა არ შეიძლება სილის გაწვნა მივიჩნიოთ და დავინახოთ როგორც პოლიციელზე თავდასხმა არაერთი გადაწყვეტილება არსებობს ამ კუთხით და თქვენ შეგიძლიათ ეს გადაწყვეტილებები ნახოთ მათ შორის ბათუმელების ვებგვერდზე გამოქვეყნებულ სტატიებში სამართლის რუბრიკაში რომელშიც ჩანს რომ იმ შემთხვევებშიც კი როცა ჯანმრთელობის დაზიანება მიუღია პოლიციელს მაგალითად მას როცა ბინის ბოთლი ჩაარტყეს თავში აქციის დროს ან როცა საზარდულის არეში ამოარტყეს ფეხი ან როცა ავტოსაგზაო შემთხვევის დროს ადგილზე მივიდა პოლიციელი იქ აფორმებდა აუქმს ამ შემთხვევის შესახებ და ამ დროს პოლიციას განით დაესხნენ თავს და განით დააჭრეს ამ შემთხვევებშიც კი სასამართლომ თქვა რომ ეს არ იყო პოლიციელზე თავდასხმა და სხვა მუხლით ბევრად უფრო სუბუქი მუხლით როგორიც არის ძალადობა ან პოლიციის წინააღმდეგობის გაწევა ამ მუხლით გაასამართლეს ამ დროს ბრალდებულები არსებითი განხილვის სხდომა დღეს დაიწყო მოსამართლე ნინო სახელაშვილმა ეს მოსამართლე რომელიც არის დასანქცირებული ეს მოსამართლე ასევე უკვე გაამწესეს უვადოდ ხოლო მაშინ როცა მან პატიმრობა შეუფარდა მზიან მაღლობელს ყველაზე აღკვეთი ღონისძიების ფორმა გაყალბებული ოქმის აფრიზელზე 2025 წლის 14 იანვარს ამ დროისთვის ნინო სახელაშვილი იყო გამოსაცდელი ვადით დანიშნული მოსამართლე 3 წლიანი ვადით ხოლო ამ გადაწყვეტილების მიღების შემდეგ ის უვადოდ გაამწესეს ბათუმის საქალაქო სასამართლოში ასევე ამ მოსამართლეს არ აქვს სისხლის სამართლის კვალიფიკაცია მას აქვს გამოცდა ჩაბარებული სამოქალაქო და ადმინისტრაციულ სამართალში და არ აქვს სამართლის კვალიფიკაცია ამას დღეს ბათუმის საქალაქო სასამართლოც არ უარყოფს ჩვენ როგორც ვესაუბრეთ სასამართლოს ადმინისტრაციას მათ გითხრეს რომ ნამდვილად აქვს გამოცდა ჩაბარებული სამოქალაქო და ადმინისტრაციული მიმართულებით მოსამართლე ნინო სახელაშვილს ხოლო ახლა ზამწუთების მოსამართლე ნინო სახელაშვილი განიხილავს სისხლის სამართლის საქმეს ესეც აჩვენებს კიდევ ერთ დამოკიდებულებას სახელმწიფოს და მათ შორის მართლმსაჯულების სისტემის მიერ ადამიანის უფლებების და მათ შორის ჟურნალისტის მიმართ, როცა ძალიან ბევრი საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაციის შეფასება არის, რომ ეს არის თავდასხმა კრიტიკულ მედიაზე და დევნა ჟურნალისტის წინააღმდეგ, რომ მზიან მაღლობელი არის უკანონო პატიმრობაში. და რომ ამ გზით ქართული ოცნება და ივანიშვილის რეჟიმი ცდილობს რუსული დიქტატურის დამყარებას ქვეყანაში და კრიტიკული მედიის გაქრობას საერთოდ ქვეყანაში. ასევე კიდევ ერთი გარემოება, რაც კაფედ აჩვენებს ქართული ოცნების დამოკიდებულებას ადამიანის უფლებების მიმართ არის ის, რომ ამ დრომდე ბათუმის პოლიციის უფროსი ისევ ირაკლი ღებუაძეა, მას არც კი შეუჩერეს სამსახურებრივი უფლებამოსილება. იმის მიუხედავად, რომ მას მზიან მაღლობელი და ასევე საპროტესტო აქციაზე ბათუმში დაკავებული სხვა პირები ამხელენ და ადანაშაულებენ არაადამიანურ მოპყრობაში. მაგალითად, მზიან მაღლობელი ამბობს, რომ დაკავების შემდეგ ირაკლი ღებუაძემ მას სახეს შეაფურთხა, ასევე ცდილობდა მას ფიზიკურ ანგარიშსწორებას და არაცდაუდა ტუალეტის სარგებლობის უფლებას, ან წყლის დალევის უფლებას. ასევე თემურ ქათამაძე გაფარილმასი, რომელიც ბათუმის საპროტესტო აქციების მედროშეთ იქცა, მას იცნობენ როგორც მედროშე ბაბუა და დღეს ხოდაშორის 2 საათზე უნდა დაწყებულიყო და არ ვიცი დაიწყო თუ არა მისი სასამართლო პროცესი თბილისის საქალაქო სასამართლოში, ის როგორც ცნობილი არის მუჰაჯირების თავმოვალი და ითხოვს საქართველოს მოქალაქეობას, მაგრამ ამაზე უარს ეუბნებიან. და მან მოითხოვა ლტოლვილის სტატუსი საქართველოში, მაგრამ შინაგან საქმეთა სამინისტრო უთხრა უარი და სწორედ ეს გადაწყვეტილება გაასაჩივრა სასამართლოში თემურ ქათამაძემ. თემურ ქათამაძე ამბობს, რომ მას ირაკლი ღებუაძემ გაშლილი ხელი დაარტყა სახეში და პოლიციასთან ერთად იძალა და ასევე მალხაზ ირემაძე, რომელიც დააკავეს იმ დღეს დააკავეს მზიან მაღლობელის 11 იანვარს, მალხაზ ირემაძე ამბობს, რომ მას ირაკლი ღებუაძემ თავი არტყმებინა კედელზე პოლიციის სამმართველოს შენობაში. ყველა შემთხვევაში არის დაწყებული გამოძიება, თუმცა ამ დრომ დაზარალებული სტატუსი არ აქვს არც მზიან მაღლობელს, არც მალხაზ ირემაძეს, არც თემურ ქათამაძეს. და რაც მთავარია, არ შეჩერებია სამსახურებრივი უფლებამოსილება ირაკლი ღებუაძეს, ის ბათუმის პოლიციის უფროსია.
ხოლო კანონი ამბობს, რომ გამოძიება უნდა იყოს მიუკერძოებელი და ობიექტური. მიუკერძოებელი კი თქვენ განსაზღვრეთ, მაგრამ შეიძლება იყოს ეს გამოძიება, როცა ბათუმის პოლიციის უფროსი ისე ვირაკ გებუაძეა, პირი, რომელსაც კონკრეტული პირები ამხელენ და ბრალსდებენ დანაშაულის ჩადენას, არადამი მოპყრობას. და ამ დროს ამ გავლენის მქონე პირი რჩება ისევ თანამდებობაზე მინიმუმ გამოძიების დასრულებამდე. გესმით შეძახილები თავისუფლება მზიას! თავისუფლება მზიას! თავისუფლება მზიას! თავისუფლება მზიას! თავისუფლება მზიას! თავისუფლება მზიას! თქვენ გესმით შეძახილები ბათუმის საქალაქო სასამართლოს მეორე დარბაზთან. აქ არის მეორე დარბაზი. რომელშიც იმართება ახლა მზიამაღლებელი საქმის არსებითი განხილვა და მოქალაქეები, რომელსაც ვერ მოახერხეს შესვლა სასამართლო პროცესზე, აქედან აქვთ შეძახილები, რომელთ მიეწვინონ ხმა როგორც მოსამართლეს, ასევე თავად მზიამაღლებელს. ეს ლარა ქარცივაძეა, სტუდენტი, პროევროპული აქციის აქტიური მონაწილე. ეს მაგული ფუტკარაძეა, ქალი, რომელიც არის უსახლკარო და წლებია ითხოვს ყურადღებას ბათუმის მერიისგან, ასევე მთავრობიდან. მან სხვა უსახლკაროებთან ერთად არაერთ საპროტესტო აქცია გამართა ბათუმში, თუმცა ამ დრომდე მისი პრობლემაც კი შეუსწავლია ხელისუფლებას. ის არის შუშუმიშვილის დედა, მარტოხელა დედა. თავისუფლება რეჟიმის ხვებს! სექსტული ოლიგარქიას! ასეთია შეძახილები ამ დროისთვის ბათუმის საქალაქო სასამართლოსთან, სადაც უკვე დაიწყო მზიამაღლებელის არსებითი საქმის განხილვა. სტომის თავმჯდომარეა ნინო სახელაშვილი, მოსამართლე, რომელიც დასანქცირებულია, ასევე უბრალოდ განცხადებული მას შემდეგ, რაც მან გაყალბებული ოქმის საფუძველზე შეუფარდა პატიმრობა მზიამაღლებელს.
და მოსამართლე რომელსაც არ აქვს სისხლის სამართლის კვალიფიკაციას განიხილავს ახლა მზია ამაღლობელი სისხლის სამართლის საქმეს და სავარაუდოდ სწორედ ეს მოსამართლე მიიღებს საბოლოო განაჩენს მზია ამაღლობელის საქმეზე. ასეთ იყო ჩვენი პირდაპირი ჩართვა ამ დროისთვის. ესწრებოდეთ ჩვენს ვებგვერდებს ბათუმელები.g და netgazeti.g რომ მიიღოთ განახლებულ და სანდო ინფორმაცია. მადლობა ყურადღებისთვის. დროებით.